Deutsch lehren lernen, ანუ DLL არის მასწავლებლის საგანმანათლებლო საერთაშორისო პროგრამა, რომელიც მომზადებულია გოეთეს ინსტიტუტისა და იენის უნივერსიტეტის მიერ და უკვე მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ხორციელდება. პროგრამის წარმატებით გავლის შემდეგ მონაწილეები სასწავლო პროცესის გამოწვევისათვის იქნებიან მზად და შეძლებენ როგორც საქართველოში, ასევე ნებისმიერ სხვა ქვეყანაში მუშაობას. პროგრამის ავტორებმა მოვუსმინეთ მასწავლებლებს, გავიგეთ მათი პრობლემების შესახებ და ამის შემდეგ ვიმუშავეთ წარმოდგენილ პროგრამაზე. DLL ფორმატის სწავლება პროგრამის მონაწილეებს აძლევს არჩევანის საშუალებას, აუდიტორია თუ ონლაინ სამუშაო. სწავლების ონლაინ ფორმატი პროგრამის მონაწილეებს საშუალებას მისცემს სახლიდან გაუსვლელად შეიძინონ მასწავლებლისათვის საჭირო კომპეტენციები, მიიღონ ცოდნა და გამოცდილება გაუზიარონ კოლეგებს, შეაფასონ ერთმანეთის გაკვეთილები და სრულყონ საკუთარი პროფესიული გამოცდილება. DLL-ის პროექტში მე მონაწილეობა 2012 წელს მივიღე, ეს იყო საპილოტო პროექტი. ახალი არის სწავლების ფორმატი. მე პირადად ვეცნობოდი ჯერ მოდულის თეორიულ ნაწილს, შემდეგ ვცდილობდი გამეანალიზებინა ეს ყველაფერი, ჩემ გაკვეთილზე ვაკვირდებოდი ჩემს ქცევებს, მოსწავლეებს, თვითონ გაკვეთილს და უკვე შემდეგ მიდიოდა აზრთა გაცვლა-გამოცვლა კოლეგებთან, სხვა მასწავლებლებთან, ეს ყველაფერი ხდებოდა სასწავლო პლატფორმაზე. პროგრამის ფარგლებში შესაძლებლობა გეძლევათ ონლაინ გაუზიაროთ ერთმანეთს მეთოდურ-დიდაქტიკური რჩევები. Und mit welchem Erfolg? მე უკვე რამდენიმე წელია ვასწავლი გერმანულს როგორც უცხო ენას, მაგრამ მიუხედავად ამისა, ვხვდები ხოლმე რა გამოწვევის წინაშე შეიძლება დავდგე. როდესაც შევდივარ კლასში და უნდა ჩავატარო გაკვეთილი. კურსის გავლის შემდეგ მომეცემა შესაძლებლობა უკეთესად განვსაზღვრო ჩემი სწავლების თვითონ გაკვეთილის მიზანი, უკეთესად დავგეგმო თვითონ ეს გაკვეთილი, რითიც შევძლებ ჩემი მოსწავლების მოტივირებას და ჩემი სწავლების მიზნის მიღწევას. Über 300 Videos zeigen. პროგრამაზე სწავლების განმავლობაში ონლაინ პლატფორმაზე კოლეგებთან ერთად განიხილავთ ავთენტური გაკვეთილების ვიდეო ჩანაწერებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან და გაუზიარებთ ერთმანეთს საკუთარ გამოცდილებას. Für Sie die Lücke zwischen Theorie und Praxis. პროგრამა მოიცავს როგორც ენის სწავლების თეორიულ ასპექტებს ექვს სხვადასხვა თემაზე მოდულების სახით, ასევე სასკოლო პრაქტიკას და პრაქტიკაზე ორიენტირებულ კვლევებს. პროგრამის ფარგლებში მონაწილეები ასევე მოამზადებენ ერთწირილობით ნაშრომსაც მათთვის სასურველ თემაზე. Mit Deutsch lehren lernen. რა თქმა უნდა, ჩემთვის, როგორც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორისათვის სასიხარულოა ის, რომ შემოდგომიდან ეს პროგრამა სწორედ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში განხორციელდება და სრულიად დაფინანსდება საქართველოს სახელმწიფოს მიერ. დღეს რომ ვირჩევდე პროფესიას და უნივერსიტეტს, არც დავფიქრდებოდი და ამ პროგრამას ავირჩევდი.